სტოლნერი რომელია? ეს მამაშიძე ირინა. ქალბატონო დაგზადეთ რა აქ შეიძლება. ძალიან. აი ეს მე გახლავარ. ირებაში. ეს არის საფუძველი. მოხსენება დავიწერდი. აი ამის შეეწირა მინისტრის მოადგილე შეეწირა ძავტრის. აი სტოლნერი. აი ჩავახო, აი თქვენ ნახეთ ამ განათებას ჩავახო და როგორ ჯობია? ჯობია. ეკრანი რო კარგად გამოდის. ჯობია. ეს ერენჯის ადამიანი ეს. აი ირინა, უკვე იმაში ვარ, გვირაბში ვარ. თვალებით მაქვს ნანახი ოქრო. 5000 წლის წინანდელია, გვირაბში ვარ. ეს საყდრისია? საყდრისია, გადარჩენილი. აბატონო. ეხლა აღარ არსებობს არა, ერენჯისა ეხლა. აი ეს არის არაფერი, აი. არის მაინც საბედნიეროდ გადარჩენილია. რა მასალებით, ნუ აი ხან ძვალი, ხან ხეზე წამოცმული ქვა, აი ესე დასკოჩილი. აი ნუ ეს ბორცვია, ეს აფეთქება. აი ასე მოდაიწა. მელოდია ისეთი რომ რა ვიცი, მაგრამ ნუ ვერ ხაჩავს. ხონა იყო ესეთი რომ ერთი წლით გადავადებულიყო. აი საყდრისი, აი გადავადებული იყო რომ 30 მეტრის სიღრმეში ხალხი მუშაობდა. აი მე გაოცებული, იმიტომ რომ უყურებ იმას, ოქროვნახე. აი აქ ჩვენი წინაპრებია ესე. არ გამოვიდა. აი ეს ნახეთ, აი ეს იარაღია, აი ამითი, ნუ აი ხა როგორ იყო, იქ რო შევედით, სიღრმეში რო შევედით, აი როგორაა ძარღვია, ესეთი ძარღვი, იმ ძარღვს ეს იგი, აი ნახეთ, აი ფოსოებში, აი ამაში იყო ოქრო, პატარა ჩაკუჩი დაარტყეს და ოქრო გამოვიდა რა. აი სტოლნერი. ისე მენანება, აი არ ვიცი. აი სტოლნერი. ჯერ ამას ხო მიგნება უნდა 5000 წლის წინამდე. მიგნება ხო უნდა მაღაროს. ეს დღევანდელ დღეს რამდენი კაცია ჩართული, როდა აი ეს მთლიანად ეს ბორცვი აფეთქებულია. აი ეს ბორცვი აღარ არსებობს. არ არსებობს მორჩა. მუსარმაზარი ხმულია. მორჩა აღარ არის. აი მე რეგიჩვენებთ ახლა მოხსენებით რომ გიჩვენებთ კადრს, სადაც ამოღებულია მთლიანად. აი ეს კაცი სხვა შორის აფეთქება რა. ხო, აი აფეთქებას რა მოყვა, ესე იგი რომ აღარ იქნა, აი აღარ იქნა და მე სასამართლოში შევიტანეთ რა, ღარიბაშვილი სახელზე და აფეთქეთ და მორჩა, ის კაცი გაანთავისუფლეს, რა ვიცი, მე ისედაც ნაციონალებისგან, აი ეს ეგრევე გაანთავისუფლეს, აი ეს ადამიანი. იქნებ დავიწყოთ, არა? ჯერ მადლობა მინდა გითხრათ. მადლობა მინდა გითხრათ მობრძანებისთვის და რატომ
ჯერ რამდენიმე შესავალ სიტყვას გავაკეთებ. ჩვენ აი ქალბატონები მე, მადონა, ლიპარტელიანი, ირა გაბლიანი და კიდე ერთი ქალბატონია, ნაზი ბროლა პირველი, რომელმაც გვატკინა ეს ყველაფერი, რომ დღესდღეობით ქართული კულტურის ისტორიის არც ერთი პერიოდი არ არის შეფასებული. არც ქრისტიანობის ხანის, არც მეთერთე ათასწლეულების პერიოდის. ქართული კულტურული მემკვიდრეობის არც ერთი დარგი მონოგრაფიულად შეფასებული არ გახლავს. მათ შორის მეღვინეობა. მეღვინეობაზე უამრავი წიგნი გამოდის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი შეფასება რაც ნიშნავს, რომ მონოგრაფიულად, იმიტომ რომ გენეტიკური კვლევები ჩატარდა აგრარულ უნივერსიტეტში ვიყავი ქალბატონთან, ვინც აი მონაწილეობა მიიღო, რომ იუნესკოს-ზე გასულიყო ჩვენი ქართული მეღვინეობა, აი ეს მონოგრაფიულად შეფასებული არა, ანუ წიგნად არ არსებობს. აი ამან ყველაფერმა შეგვაწუხა, იმიტომ რომ როგორ არის იცით, ჩვენ ისიც კი არ ვიცით ისე რომ მაგალითად ქრისტიანობა როდის გავითვალთ სულმინიშტი. აი ესეც არ ვიცით. თუმცა ამის ყველაფერი საფუძველი არსებობს. და პირველი რასაც ებრძოდნენ, ეს არის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრების ამოღება უნდათ სასწავლო სახელმძღვანელო და იქ არის ყველაფერი მოცემული. აი იქ არის ეროვნული ნიშნის გათავისება, ის რომ ჩვენ ბერძნულიდან განსხვავებული გერა, ფერი და ფორმა გვაქვს განსხვავებული, თუმცა არავითარ კანონიკას არ ვარღვევთ, მაგრამ განსაკუთრებით გერა გვაქვს უნიკალური საფუძვნება, იცით ამის შესახებ, რითია უნიკალური, ეს არის პოლიფონიური მრავალხმიანობა, ანუ მრავალხმიანობა მოგეხსენებათ არის ჰომოფონიურიც, ანუ როდესაც დავუშვათ პირველი ხმა, პირველ ხმას მიყვება მეორე და მესამე. აქ არის რა ჩვენ საგალობლებში, სამივე ხმა დამოუკიდებლად ვითარდება და ის რომ სამება ერთ აღწევაშია, ბოლოს, ანუ უნისონი ქვია კადანსში, აი ბოლო ერთ ხმაშია. უნიკალური რაღაცები გვაქვს, უნიკალური და რა ვიცით, თუ საწყისი არ იცი, შენი თავის საწყისი არ იცი, შენ უნარებს, შენ საკუთარ უნარებს ვერ გამოავლენ, ვერანაირად ვერ გამოავლენ და სწორედ ეს იყო ჩვენი აი წუხილი ის რომ წავედი საწყისებისკენ და მინდა გითხრათ რომ მე ალბათ ცოტა არეულად ვიტყვი ხო, ეხლა რა რიცით გამოგიტყდებით რომ პატრიარქის კურთხევა მაქვს, რომ ქართული კულტურის ისტორია უნდა დაიწეროთ და აი თქვენთან პირველად ვაჟღერებ ამ ყველაფერს რა და ძალიან მომეცი ამას რომ რაღაცნაირად შევძლო, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან რა თქმა უნდა. ხო, ეხლა რა არის რა ხდება? პირველ რიგში ჩვენ გვაინტერესებს რა თქმა უნდა აფრიკაში მოხდა ანუ თანამედროვე ტიპის მოაზროვნე ადამიანის, რომელსაც ასევე ქვია ჰომო საპიენსი, იქ მოხდა მისი ჩამოყალიბება და იმის შემდეგ ხდება ევრაზიაში გავრცელება. მინდა გითხრათ, რატო ავირჩიე ის რომ მიგრაციაზე ველაპარაკა. მიგრაცია არა ის რომ მაგალითად ჩვენი გენი სადადიოდა და სათხეთიალობდა. მიგრაცია ჩემთვის არის და გახდა ის რომ მე იქ სადაც მივდიოდი, იქ მე იმან მასწავლა, თუ მე ჩემი მქონდა. აი ეს არის მთავარი. ამიტომ წავედი ხმელთაშუაზღვისპირეთში, ჩამოვედი ერაყი, ირანი, აფრიკაში ჩავედი. ანუ მე მაინტერესებდა ჩემმა გენმა რა შეძლო, ანუ რა რესურსების პატრონები ვართ ჩვენ. ამიტომ სწორედ იქიდან დავიწყე, რომ საწყისებიდან იწყება ეს ყველაფერი. მოგეხსენებათ, რომ პირველი მოაზროვნე ადამიანი, ყველაზე ადრეული, რომელიც აფრიკიდან წავიდა, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ყველაზე ადრეული ნიშნები ევრაზიაში აღმოაჩინეს ოროზმანში, ეს არის ოროზმანში არა, ორთვალა კლდის მღვიმეში 48,000 წლის წინ. აი ესეთი მომენტი არ არსებობს არც ერთ დედამიწის ზურგზე. მოგახსენებათ, რომ აი როგორ არის, იცით,
ევროპიდან, აფრიკიდან წამოსული ადამიანი, სადაც ეყია ირანია, სირია, აი მათი თავმოყრა, მაგრამ აი თავმოყრის შედეგად პირველი ჩვენი კავკასიური, აი ასე ქვია, მონადირე შემგროვებელი რატომ? იმიტომ რომ მას საკვები უნდა მოეპოვებია, ამიტომ ქვია მას მონადირე და ამიტომ იყო შემგროვებელი. 45,000 წლის წინ კავკასიელი მონადირე შემგროვებელი ამ დიდი ჯგუფიდან გამოიყო და წამოვიდა საქართველოსკენ და აი აქ ჩამოყალიბდა ანთროპოლოგიურ ტიპად, ანუ მოგეხსენებათ რომ კავკასიური ანთროპოლოგიური ტიპი აი ესია რატომ გახდა ევროპეიდულად, მაგრამ ამერიკულ სხვათაშორის წერია და ისიც არის პირადობის მოწმობაში კავკასიელი რასა, ანუ იგივეა ევროპეიდული რასა, იგივეა რაც კავკასიური რასა. საქართველოს ტერიტორიაზე მოხდა ჩამოყალიბება ჰომო საპიენსის, ანუ მოაზროვნე ადამიანის სრულყოფილება, რას ნიშნავს? იმიტომ რომ აფრიკიდან რო წამოვიდა, ჯერ ისეთი ყველა იყო შავი. მოაზროვნე ადამიანი ყველა იყო შავი და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ჩვენი კავკასიელი მონადირე შემგროვებელი აღინიშნება CHG და უამრავი კლერებია, სხვაჩვენს ეხლა რასაც მოგიყვებით, ეს ყველაფერი არის ინგლისურ ენაზე და ქართულმა საზოგადოებამ ეს არ იცის და წიგნად ვაპირებ ამის გამოცემას და უკაცრავად ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით ავტორებს, იმიტომ რომ ამაზე მუშაობს ძალიან ბევრი უცხოელები და სხვაჩვენს თითო კაცი კი არა, მთელი ჯგუფებია. აი მაგალითად ამაზე CHG ეს არის კავკასიური ანთროპოლოგიური ტიპი და ეს არის ნიშანი, რომელიც გიჩვენებს თეთრ კანზე. თეთრი კანის მატარებელი გენი აღმოჩნდა ჩვენთან. ეს იყო მოგეხსენებათ 13,000 წლის წინ, ეს არის საწურგლიას მღვიმე და გარდა ამისა კოტიას კლდის მღვიმე. რითია ეხლა ეს მნიშვნელოვანი? რითია მნიშვნელოვანი ის რომ აი ალბათ აქ არ არის. ხო, რითია მნიშვნელოვანი რომ აქედან ჩვენგან წასული მოხდა როგორ არის კავკასიონის დიდი უზარმაზარი რაღაც დიდი აი ქედი მარჯვენა მხარეს, სადაც კასპიის ზღვა თავდება, იქ იყო პატარა გასასვლელი. აი ამ გასასვლელიც გადადის ჩრდილოეთ კავკასიაში, ასე ქვია იამნაე კულტურა, ანუ ესია იამნაე კულტურა იქ შავი და კასპიის ზღვამ დროს შეერთებული. ჯერ აუვე ცალ-ცალკე იყო, იმიტომ რომ პირველად რომ მოვიდა ჩვენთან ესა სწორად მოსიარული ადამიანი, ვიცით ჩვენ დვანისი და ოროზმანი. აი ის პირველად ის არ არის ჰომო საპიენსი როგორც. ის არ არის ჰომო საპიენსი. ის არის წამოსული რაღაც სახეობაა. ის პირველად რომ მოვიდა ჩვენთან, აი სწორედ აი იმან სხვაჩვენს გზა გაიკლია და გადავიდა ჩრდილოეთ კავკასიაში, მაგრამ ამაზე მე ვილაპარაკოთ ხოლმე მოაზროვნე ადამიანი. ძალიან ბევრია და იქით ერთი ხაზი ავიღო და გავყვეთ ამას. ესე იგი რა მოხდა? კავკასიელი მონადირე შემგროვებელი, ხო? თეთრი კანის გენი. გადადის ჩრდილოეთ კავკასიაში და დასავლეთ ევროპაში აღმოჩნდება. დასავლეთ ევროპაში რო აღმოჩნდება 5,000 წლის წინანდელი ნახეს ალპებში, კავკასიის ალპებში ნახეს გაყინული კაცი, რომელსაც ასე ქვია 20, გაყინულ კაცს აღმოაჩნდა ჩვენი გენი. ანუ ის რომ დღეს ამბობენ რომ პირველი ევროპელების სამშობლოა და ასე შემდეგ, აღმოჩნდა ის ამბავი ერთი წუთით არ წახვიდე იქით. აღმოჩნდა ისა რომ არ წახვიდე ერთი წუთით. აღმოჩნდა ის რომ ჩვენგან წასული თეთრი კანი შეაქვთ და ამ დროს გინდა არქეოლოგიური მასალა გვეუბნება ამაზე, ისე არა, მონათხრობი არა.
რომ საფრანგეთში იმავე პერიოდში აღმოჩენილი, ანუ სადღაც ესე იგი 40,000 წლის წინ შევიდა Homo sapiens, მოაზროვნე ადამიანი ევროპაში. და ჩვენთან 48,000 წლის წინ მოხდა, ანუ ჩვენ ვართ. იმიტომ რომ პირველი მოაზროვნე ადამიანი ჩვენთან, შემდეგ ჩეხეთშია და აქეთ მახლობელ აღმოსავლეთში. ჩვენ ვართ. ჩვენში მოხდა ეს მოაზროვნე ადამიანის ჩამოყალიბება, როგორც მოგახსენებთ, ანთროპოლოგიური ტიპი და რაც მთავარია გენეტიკური კლასტერით, ანუ გენეტიკის მიხედვით, ანუ ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი გენი და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 2017 წელს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ქართულ-ამერიკული კვლევის შედეგები შედგა და მინდა ერთ-ერთი ქართველია ჩართული ამაში, ხო ესე და რა ესე იგი სვანეთის მაღალმთიან სოფელში 13 სოფლიდან 184 ადამიანზე აიღეს გენეტიკა. ანუ იქ ნერწყვითმა არ აქვს მნიშვნელობა. ამერიკაში წაიღეს და აღმოჩნდა რა შედეგი. დღევანდელ დღეს თაში მცხოვრები სვანები, აი ვისგანაც აიღეს, არიან შთამომავლები, ვინ ცხოვრობენ 20,000 წლის წინ. წარმოიდგინეთ რა ხდება. და კიდე რა, სვანებში აღმოჩნდა უმნიშვნელოვანესი გენეტიკური ნიშანი, ეს გახლავთ, არ ვიცი ახლა, ეს გახლავთ აი ესეთი J, 2 და A. ეს არის ჩვენი გენეტიკური ნიშანი. და მინდა გითხრათ, რომ ბევრი კვლევები მოხდა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს J2-ია მარტო საქართველოსია თუ საღა. ევროპაშიც არის, იმიტომ რომ მიგრაციები ხდებოდა და მიდიოდა ეს ყველაფერი. მაგრამ სვანებში აღმოჩნდა 78%. ეს იმას ნიშნავს, ანუ სიხშირე. ანუ სხვაგან ნაკლებია ჩვენთან ყველაზე მაღალი. აღმოჩნდა, რომ J2A სვანების არის საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოყალიბებული გენეტიკური ნიშანი. ეს არის, აი რაც მიგრაციებზე გადავედი, ეს არის ამოსავალი წერტილი რო ვიტყვიან. ამოსავალი წერტილი J2A. ეხლა რა არის? თანმიმდევრობით ვეცდები ჩამოყალიბდეთ რა მიგრაციოთ. როგორ არის ადამიანში აქვს აი ესეთი ნიშანი გენეტიკაში. ეს ნიშანი არის მოგზაურობის გენი. ანუ ისი არა, მონადირის შემგროველი, რა თქმა უნდა გადასულიყო, იმიტომ რომ მიყვებოდა კლიმატურ ცვლილებებს, ცხოველი, ფრინველი ასე შემდეგ, მაგრამ მასში იყო კიდე გენეტიკური ნიშანი. და კიდე რა, სალაპარაკო გენიც ჰქონია. ანუ ადამიანია ანუ Homo sapiens არის ერთადერთი ცოცხალი არსება, რომელშიც არსებობს აი ეს ნიშანი. აი ეს ნიშანი არის 4-2. ეს არის გენებში, ჩვენ გენებში ჩადებული და ასე შემდეგ. იმდენი კვლევებია ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამერიკელები არიან ძალიან დაინტერესებული ამით, რომ როგორ მოხდა ჩვენი დალაპარაკება. ჩვენი დალაპარაკება მოხდა, რა თქმა უნდა, ამ გენეტიკური ნიშანი იყო და კიდე რა, დავიწყოთ იქიდან, სად მივდიოდი. მიგრაცია დაიწყო ქვიშხანიდან, რომელსაც პალეოლითი ჰქვია. პალეოლითის პერიოდის როგორ არის კიდე იცით, აი ნიშნები არ არის, ხო? არა, გაქის რა, მადონა. აი როგორ არის იცით, აი ამ ნიშნის გარდა ეს არის მამიშტო. ეს არის მამიშტო. და არის კიდე დედიშტო, უკაცრავად რა, აი უნიშანი. ეს არის დედიშტო, რომელსაც რაც არსებობს მოაზროვნე ადამიანი, მას აქვს, ვისაც აქვს უძველესი ნიშანი, ხაბოჯგუფი. ნიშნავს იმას, რომ შენ გაქვს ნიშანი, რომელიც გეუბნება იმაზე, რომ შენ ხარ ზუსტად მიგრაციის მატარებელი ადამიანი. ეს არის დედიშტო. მამიშტო არის ეს, დედიშტო არის და თვითონ აქვს თვითონ 9 განშტოება. 9. სვანებში აღმოჩნდა
პირველიდან მე-7-მდე. პირველიდან მე-7-მდე აღმოჩნდა. პირველი, წარმოიდგინეთ თქვენ. ჩემდა გასაოცრად მე თვითონ ქეთემა დედოფალზე მონოგრაფია გამოკვლეული და გამოცემულია. და ნუ არ ვიცი რა, ძალიან ემოციური იყო, როდესაც დედის შტო ნიშანი ქეთემა დედოფალში აღმოჩნდა. ეს ის კვლევის შედეგია, ინგლისურ ენაზეა სხვაჩვენს გამოქვეყნებული, კვლევის შედეგია ის, რომ ინდოეთში რომ ნახეს მკლავი, ქეთევანის მკლავი რომ ნახეს, იქ ნუ 2 წელი ეძიებდნენ სხვაც შორის, იმიტომ რომ ნუ დადგენა უნდათ, იმიტომ რომ რეალობა იყო თუ არა, იმიტომ რომ მკლავით მხოლოდ გენეტიკური ნიშნით შეიძლება, იმდენად მნიშვნელოვანია გენეტიკა. და აი აღმოჩნდა U1 დედის შტოში. და აი წარმოიდგინეთ U6 არის ის ნიშანი, რომელიც გეუბნება, რომ ქვის ხანიდან მოხდა მოგზაურობა. ქვის ხანიდან, აი აფრიკა გვიჩვენე რა. ქვის ხანიდან მოხდა მოგზაურობა და ჩამოვედით აფრიკაში. აფრიკაში ჩამოვედით, აქ როგორ არის, იცით, რამ მიმანიშნა ამ ყველაფერზე და რა შვაშია აქ სვანები. ეხლა ეგეთ რაღაცას, რომ რაღაც U6 მე უნდა მომეძებნა ძველი ჰაპლოჯგუფები, ანუ გენეტიკური ნიშნები. სვანებში აღმოჩნდა გენეტიკური ნიშნები, უკვე ზუსტად ვიცი, რომ U6 უნდა წამოსულიყო მიგრაციით, უნდა წამოსულიყო, ეხლა რა არის? რაღაც მე ანუ იმითი გენეტიკური კვლევებით ვიცი, რომ სვანებში აღმოჩნდა უძველესი ნიშანი იმისი, რომ ის გეუბნება იმას, რომ თანამედროვე სვანები, რომელიც ცხოვრობენ შთამომავლები არიან 20,000 წლის წინანდელი. აი სწორედ ეს იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, არ გადავხდები იქით-აქეთ, მივყვები იმას, ბოლოს მივდივართ აფრიკამდე. ნიშნავანი იმით, რომ აი რა შეიძლება იყოს სვანურ ენაში. რაღაც 20,000 წლის წინანდელია და იქ ცხოვრობს მუდმივად. იქ როგორ აი ეს ყველაფერი ამ ცხოვრების განმავლობაში საკომუნიკაციო მეტყველება არ ექნებოდა, რა თქმა უნდა გქონოდა, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები ვართ ის არსებები, რომელიც აი კომუნიკაციას პიროვნულ დამოკიდებულებას ვითხოვთ. და აღმოჩნდა რა, რომ სვანურ ენაში, რომელიც აი ურთულესია და მე ერთი სიტყვა არ ვიცი, მაგრამ ჩემმა სვანებმა ძალიან გამაგულიანეს. და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ხვეწნის შემდეგ თვითონ ფილოლოგი გახლავთ ირა გაბლიანმა გამოავლინა უძველესი შრე სვანური ენის უძველესი შრე და რაში მდგომარეობს ახლა. ენის მინდა გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რომ უძველე 1000 წლების პერიოდის შესწავლისათვის ჩამოყალიბდა დარგები. მოგეხსენებათ, ეს არის არქეოლოგია, მაგრამ არქეოლოგია ვერაფერს ვერ იტყვის იმასთან დაკავშირებით, თუ გენეტიკა არა აქვს, ანუ მასალა უნდა შემოწყდეს. არქეოლოგია, გენეტიკა, ანთროპოლოგია, იმიტომ რომ უნდა იცოდე სხეულის აღნაგობა რომელ სტადიაზეა, ის არის რაღაც განვითარების სტადიაზე, თუ უკვე სრულყოფილია. და კიდე რა, ლინგვისტიკა. ეხლა რაშია იცით საქმე? ენათმეცნიერები მხოლოდ საზღვრავენ და ენას იკვლევენ გრამატიკული თავის მორფოლოგიური შესწავლის მიმართ ენათმეცნიერები, მაგრამ 1000 წლების პერიოდის ვერ იკვლევენ და რაშია საქმე? ენათმეცნიერებს სჭირდება 2 შედარება, ანუ სხვადასხვა ენების და იქიდან გამოიტანს დასკვნას. ანუ ის ლაპარაკობს მორფოლოგიაზე, სინტაქსზე, მაგრამ მე როცა მაქვს ეს პრობლემა, რომ მე უნდა შევისწავლო უძველესი, უკვე იქ ენათმეცნიერება ვერაფერი და ამიტომ ლინგვისტიკა გენეტიკის გარეშე ვერ, იმიტომ რომ როგორა
გენეტიკა არ გეუნება ეროვნებაზე, მაგრამ გეუნება რა? თარიღზე, ზუსტად აი ეს ადამიანის ჩონჩხია თუ ნებისმიერი არქეოლოგიური მასალა გეუნება სად დაფიქსირდა და თუ გენეტიკა თუ ადამიანის ჩონჩხია იმან იცის რომ საიდან მოვიდა თუ ხაურია. ესე იგი თარიღს გეუნება და ადგილს გეუნება. ამიტომ ამის გარეშე შეუძლებელია დღევანდელი მეცნიერება მაგრამ სამწუხარო ისაა რომ თანამედროვე მოხმარიან ეხა ხელფასზე და ასე შემდეგ გენეტიკას რატომაც უარყოფენ, მაგრამ ამის გარეშე არ გამოდის. უბრალოდ არ გამოდის, იმიტომ რომ სამტკიცებელი მასალა გჭირდება, თორე ასე შეიძლება ლეგენდას ღაპარი მოიგონო, იქ ვიყავი, აქ ვიყავი, მაგრამ საბუთი გჭირდება. ეხა მივდივარ იქამდე, ესე იგი ადამიანს აქვს სალაპარაკო გენი, ესა და აღმოჩნდა უძველეს სვანურში შრე, რომელიც სალაპარაკო რას ნიშნავს, რომ ესე იგი მიმბაძველობით რითი უნდა დაეწყო, გაიგონა ტყეშრიალი, გაიგონა დინარის ჩხრიალი და ასე შემდეგ. ირა გავლიანი უფრო კონკრეტულად ამაზე გესაუბრებად, რაში მდგომარეობს, მაგალითებიცაა და შემდეგ განვარდოთ. ხალბატონი ირას გთხოვ, მოგძანდეთ და ველაპარაკოთ ამაზე. აბა? ხო. აბა ირა, გამიძრე. ახალ სფეროებს ვერ ვიქცევ, უბრალოდ შესავალისთვის აღნიშნავ, რომ სვანურზე მუშაობა მოხდა ძალიან დიდი განზოგადოება ზოგადად. სვანურ სიტყვაში აღმოვაჩინეს ის სიბრძნე, მანამდე არ მიმუშავია, რა თქმა უნდა. ფიქრობ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის სიბრძნე არ არის და შემოქმედის ძალიან დიდი სიბრძნე ცდებს იმაში. მოკლედ უნდა გითხრათ, რომ სვანური როგორც იცით თქვენ და შეიძლება ბევრმაც არ იცის, რომ ძალიან ლექსიკა მრავალი ენა არის, 4 დიალექტი გვაქვს და მრავალი კილო და საბჭოეთის დროს კი შეისწავლეს, როგორც კი შეიძლებოდა მაშინ და ამისთვის ალბათ ჩვენ წინაპარ მეცნიერებს მადლობა უნდა გადაუხადოთ, რომ ძალიან ბევრი რაღაცა ჩაიწერა, ძალიან დიდი სიბრძნეები დაგვიტოვეს, მაგრამ ჯერ კიდევ ალბათ შესასწავლია სვანური, ძალიან დიდი დოზით არის შესასწავლი. ირა ბოდისკიხტის შემოგევი ეგ არის არასწორი კლასიფიკაცია, ბალზემური, ლენტეხური. ხომ არა, ეხლა ხალხო ლახამურული თუ დიალექტი არ არის. ლახამურული როგორ სხვავდება? ლახამურული განსხვავებული დიალექტია. მაგრამ მეცნიერებს მე ვერ შევედავები ამ წუთში. მე ჩვეულებრივი ფილოლოგი ვარ და მეცნიერების სახით მე უბრალოდ ვერ ოფიციალურად ესე იგი ენის შექმნამდე არსებობდა საკომუნიკაციო მეტყველება. ახლა ენის შექმნამდე. დიახ, აღმოჩნდა რომ სვანურში როცა ჩავხმავდი მე და აღმოვაჩინე რომ სვანურში გვაქვს თითქმის კომპოზიტური სიტყვები. ეს ნიშნავს რომ თავის არს თვითონ განმარტავს ეს სიტყვა, რასთან გვაქვს საქმე. ნებისმიერი ბგერაც განსაზღვრავს თუ მიწაზე ლაპარაკი, თუ ცაზე ლაპარაკი. ფიქრობები აქვს რომ აი როდესაც ქალბაშაობდა ამაზე და დამიკავშირდა მე მთხოვეს რომ აღმომეჩინა ისეთი სიტყვები, რომელიც უთანხმოვნების გარეშე იქნებოდა. ჩვენ ვიცით რომ როგორც მეცნიერები ამტკიცებენ, თანხმოვნებით ვერ მეტყველებდა უძველესი ადამიანები. თანხმოვნებით ვერ მეტყველებდა, იმიტომ რომ სახმოსივების აპარატი არ ქონდა ჩამოყალიბებული ისე როგორც ახლა გვაქვს. ამიტომ როგორც ჩანს, ადამიანმა შეიმეცნა ჯერ ბუნების ხმა, მეხის გვინვა, შრიალი, ჩხრიალი, სხვადასხვა და აი ეს ხმაბაძვითი სიტყვები, რომელსაც მეცნიერები
ონომატოპეას იძახიან, აი ეს სიტყვები შეიქმნა როგორც ლექსიკური ერთეულები. შემდეგ როგორც ვიცით ჩვენ, მონადირე შემგროვებლები ადამიანი მოაზროვნია და თავისი სამეურნეო არეალი შექმნა, სხვადასხვა პრიმიტიული სიტყვები გაჩნდა და ასე შეიქმნა უძველესი თითქმის უხმოვნო სიტყვები. მაგრამ ასეც არ ვიტყვით, არის ერთი ხმოვანი, რომელიც არის ըასო, ეს ըასო არ ჩანს ისე როგორც ჰაერია ჩანს, მაგრამ ძალიან საჭირო ხმოვანი არის ეს მადონა. ჩვენი გინდა სამწუხაროდ გამეჭედა და გაიჭედა. ერთი სიტყვა ჯერ თანხმოვნიანი დაწერე, თანხმოვნიანი. აი ასე იწერება, თითქოს გავს ასეთი მაგრამ ეს არის ძალიან საინტერესო ხმოვანი. მას ხმოვანს არ ვეძახი, მე თანხმოვანს გამყარს ვეძახი, იმიტომ რომ თანხმოვნის საკუთრებაც არის პატარა გრძივობით. აი ეს უთი გამოითქმის ნებისმიერი თანხმოვანი. გ, ბ, ქ, ანუ ჩვენ აი კვეთრად რო გამოვხატოთ, მაშინ პატარა გრძივობით, აი ესასო ყველა თანხმოვანს ახლავს. მაგრამ არსებობს აგრეთვე დამოუკიდებელადაც. ის სამეთყვეო, აი ეს სამყაროს ხმას ვეძახი, მე არ ვიცი ხარ. როგორ წარმოითქმის? იმიტომ რომ ეს არის ყმუილი, ზმუილი და სხვადასხვა ხმა, ნებისმიერი ხმა, გამოიწვია აი ეს აი ეს ხმა ამ ხმით გამოითქმებოდა თავდაპირველად, სანამ საკომუნიკაციო ენა გაჩნდებოდა. როდესაც ქალბატონმა მარინამ თხოვა, რომ შემეკრიბა ასეთი ასოები, ასეთი სიტყვები, ძალიან ბევრი სიტყვა შეიკრიბა. ანუ აღმომაჩნდა ბაზა, რომ შეიკრიბა საკმაოდ დიდი 300-მდე სიტყვა და შემდეგ წამოვიდა ფუძე სიტყვები სვანური, ძალიან საინტერესო სიტყვები და მადონას თხოვოთ თუ დავანახოთ. დაიჭედა რა ვთქვათ, უნდა დაწერო რაღაცა. ეხლა რა შეიცით საქმე? აი ირა არ წავიდე რა. ეხლა რა შეიცით საქმე? რატომ ლაპარაკობდა ადამიანი მარტო თანხმოვნებით და არა ხმოვნებით? ერთი წუთით რა. რატომ ლაპარაკობდა? იმიტომ რომ ჩამოყალიბების პროცესში მოაზროვნე ადამიანს არ ქონდა პატარა ენა. ეს ფიზიოლოგიურად დამტკიცებულია. არ ქონდა ენა, ამიტომ ის ლაპარაკობდა მხოლოდ თანხმოვნებით. თანხმოვნებით. ეს ხმოვანი, ანუ თანხმოვანი რომელიმე სიტყვა. მაგალითად მჟ არის მზე. მჟ მჟ ჩანს ამერე ხო? დიდად დაწერე. მჟ აი ეს რა? ეს არის ըასო, ეს მაინც ხმოვანი, მაგრამ ამოდის მჟ რაც ნიშნავს? მზეს, მჟ. იგი რა? საკომუნიკაციო მეტყველების დროს, ანუ ენის წინაპირობა არ არსებობდა ხმოვნები, იმიტომ რომ პატარა ენა არ ქონდა. სვანურში აღმოჩნდა თანხმოვანიანი სიტყვები, რომელიც ირამ ეს გვინვა მაგალითად გურგუნ, ჯურხუნ, ჯურჩხუნ და უამრავი რომელიც პროცესით მონიტორინგი უნდა გქონდეს. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ როდესაც უკვე ადამიანს ჩამოუყალიბდა ნაქსია ლაპარაკი? ბატონო, ნაკი არ ქონდა? პატარა ენა ქვია, აი ხა პატარა ენა. აპარატი არ ქონდა აი ჩამოყალიბდა. ხორში არ ქონდა ენა, პატარა ენა და ვერ ხმოვანს ვერ გამოთქვამდა. და სვანურში აღმოჩნდა ეს ირა არსელი და რა? აღმოჩნდა ըასო, ეს მართალია ხმოვანია, მაგრამ ეს ყმუილიც ამით გამოიხატება, ტირილის და ნებისმიერი ხმაც გამოიხატება. და რა არის მნიშვნელოვანი ირა?
ჩემთვის აი პირდაპირ განძილნახე რა ირასახი და რა ხდება ესე იგი სვანურში აი ეს რამდენი სიტყვა მოიღე 1000-ზე მეტი სიტყვა 1000-ზე მეტი სიტყვა რომელიც ბუნებრივ მოვლენებზე შხაპუნი გრბინმა და ასე შემდეგ რაც პირველ ყოფილ ადამიანს გარშემო ხდებოდა ძალიან ბევრი ხმაბაბი ძვითი სიტყვა არის მაგრამ მე მოხერხდა ისე რომ აი უკვე რო კაი ცხოვრების მანძილზე შეძლო ადამიანმა ხმოვანი კი, წარმოება. როდესაც უკვე წარმოვიდგინეთ ხმოვანი და მივიღეთ ჩვენ ქართული სიტყვები. წარმოიდგინეთ თქვენ. სვანურში აღმოჩნდა ის რაზედაც ვიჭედებით. ვიჭედებით რომ როგორ მივედით ქართულამდე, თანამედროვე ქართულამდე. ანუ ჩვენ მივიღეთ აი თვითონ ამ სვანურის შესწავლა გვაძლევს ძალიან დიდი როლი აქვს ამის შესწავლას თვითონ ქართული სიტყვის სტრუქტურისათვის. იმიტომ რომ ასობით და ძალიან ბევრი სიტყვა ფორმდება მე შემდეგ ხმოვნებს უსვამთ და ვიღებ ჩოგლებრივ ქართულ აი ამაში არა მარტო ხმაბაძვიც, არამედ სხვა სამეურნეო მაგალითი მიდით კიდე ერთი მაგალითი ისეთი რომ ხმოვანი იყოს. არ მაჩვენა მან თორე არ გინდა 50 სიტყვა მოვიღე აი ახლა მალე ჩავთვალ. არა უშავ. და იქ ნახავთ თქვენ თვითონ რომ ნებისმიერი სიტყვა არის სვანური წარმოშობის და ეს მხოლოდ მაგალითისთვის გვექნება ჩვენ 50 სიტყვა არის მოცემული თუმცა ჩვენ გვაქვს იოგებით ეცალა ადამიანს რომ მიაღწია კი როგორ არა იმიტომ რომ უცებ არ ხდებოდა ეს იმიტომ რომ დედამიწა თვითონ დედამიწა homo sapiens-მა 40000 წლის წინ მთელი დედამიწა გადა ამერიკის კონტინენტისა და ამერიკის კონტინენტი აი ბერინგის სრუტით მხოლოდ 14000 წლის წინ მოხდა ამერიკის აღმოჩენა. მანამდე ყველაფერი ჩვენთან ხდებოდა. ყველაფერი აი ეს მოცემულობა ხდებოდა საქართველოს ტერიტორიაზე და რატომ მთლიანად ჩრდილოეთ კავკასიაში არა? იმიტომ რომ გამყინვარება იყო. გამყინვარება იყო და ბუნებრივად სამხრეთ კავკასიაში მოხდა ეს ყველაფერი. აი ეს ბურდღ თუ ნახავთ თქვენ ურო ჩაისვა აი როგორ ჩაჯდა ხმოვნები და ჩვენ ბურდღ მივიღეთ ბურდღული. გურგუჭ. უსმირეთ ნახეთ გურგუჭ არის ჯერ სად იყო ბორბალი გამოგონილი და სვანებს ჰქონდათ გახვეტილი. აი გურგუჭ, გორგოლაჭი, როგორ გახურდა. გრხ, გრუხული. დღრ, დღური. თრხნ, თრიხინი, თხპ, თხუპი. თხრპნ, თხუპუნი. კრკც არკაცი, პრპნ, პარპალი, პრტყნ, პარტყანი და მოკლედ კიდევ უამრავი მაგალითებია. ირადი, მადლობა. ეხლა დიდი მადლობა. აბა დაუბრუნდეთ ეხლა ჩვენ მომენტს. ეხლა რატომ? ირა. ხო, რა აი ეს ხმოვნებზე თქვას რა. ირა. ამ ხმოვნებზე თქვი რა ძალიან ხო. მიდეირა. სვანურში გვაქვს ჩვენ 18 ხმოვანი. 18 ხმოვანი გვაქვს და რა თქმა უნდა შესასწავლი არის მეცნიერების მიერ. ნულიდან ვიწყებთ ხალხს ყველაფერს. ნულიდან. ენის ისტორია არ დაწერილა ქართული ენის ისტორია. აი ჩვენ იმდენი სიტყვა გვაქვს, რომლის განმარტება ქართულად არ გვაქვს. ეხლა მე ერთ მაგალითს გეტყვით. აი ხურუ არის ხურუელი ძველი ქართული, ხურუელი. ხ-ასო ჩვენ ეხლა ამ წუთში ქართულში არ გვაქვს და არ ვიცი რომელი თქვენგანი ამბობს ხოლმე. ეს სახმოსიმში ისე გვაქვს რომ ყველა ვერა. ლოცვებში რომ არის? ლოცვებში რომ არის? ძველ ქართულში რომ არის, ხო. აი მის ამოღებამ ჩვენ ძალიან შეგვიცვალა სიტყვები. აი ხურუელი არის იგივე ხვრელი. დღეს ხვრელი არის სხვანაირად გამოითქმის, თუმცა ხურუ ერქვა სვანურად და ხურუელი ერქვა და ჩვენ გვაქვს კიდე ძალიან საინტერესო სიტყვა ანალოგიური, ოღონდ ცოტა განსხვავებული ბღურუ. ხვრელი არის აქედან იქით, მაგრამ იქიდან აქეთ შემომავალს ბღურუ ქვია. ამის განმარტება ქართულად არ გვაქვს. და ასეთი ძალიან საინტერესო სიტყვები გვაქვს ხელა სიბრძნედებს, თვითონ თავის არში. ეხლა აქ მაგალითი მქონდა მოყვანილი მე. მაგალითად დიმთილ მუნთილ. აი, ნახე ბიძი. დიმთილ მუნთილ. აი ეს არა, აი ეს არა, პატარა ენა.
იმიტომ ვერ ლაპარაკობდა ხმოვნები. ეს ფიზიოლოგიური კვლევების შედეგია. ეს არის ქვისხანა, ანუ ეს არის ენის წინაპირობა, საკომუნიკაციო მეტყველება, ასე აქვთ განმარტებული მეცნიერებს. დიმთილ მუნთილზე ვამბობდი, დიმთილ მუნთილ არის დედამთილი, მამამთილი. დი გასაგებია სვანურად დედას ქვია და მამას და ასე ქართულადაც გასაგებია, მაგრამ თილა ეს ქართულად არ განიმარტება. ეს განიმარტება სვანურად. და ძალიან საინტერესო სიტყვა არის, მთილი არის ომონიმი სვანურად. ითილალ, ანუ მიახლოებულსაც ნიშნავს, მაგვარსაც და ნიშნავს მწვალებელს ჩაგვრებსაც. ანუ დედამთილი მამამთილი, ანუ ჩაგვრები გამოგია. ანუ მიახლოებული, ანუ რაღაც ძალიან საინტერესოდ არის სიტყვები ხოლმე შედგება. ანუ ეს არის ქვისხანა, ხალხო. აი მაგალითად სვანური მუშტი, ანუ ბანჩხუდან მოდის ჩხუბი. და ეს მუშტი არის სიმბოლო, ჩხუბის სიმბოლო. და აი ძალიან საოცარი ეს ცალკე მოხსენებისგან იქნება. ჩვენ ახლა ვაკეთებთ ზოგად მიმოხილვას. აი მაგალითად მადონა ლიპარტენიანი გენეტიკურ კვლევებს ცალკე ეხა ზოგადი წარმოდგენა რო გქონდეთ. ეხა უყურეთ რა ხდება. ირა მადონა საყარელო. ეხა რა ხდება? იმიტომ რომ მე უკვე ვიცი რომ სვანური უძველესია და ქვისხანა მე მჭირდება ის რომ გავიგო არის თუ არა დღევანდელ დღეს არიან თუ არა ცოცხლები ისეთი ტომები დღევანდელ დღეს რომლებიც ლაპარაკობენ თანხმოვნები აღმოჩნდა ეს არის ზას აფრიკაში კალახარის უდაბნოში იზოლაციურ ადგილში აღმოჩნდა კალახარის უდაბნოში ეს არის კაოსანი ენობრივი ოჯახი და ამ კაოსანი ენობრივ ოჯახში ცალკე არიან ბუშმენები სწორედ ლაპარაკობენ დღესაც მხოლოდ თანხმოვნები და ის რომ უძველესია ამისი გენეტიკური კვლევები შევისწავლე და აღმოჩნდა რა ადამ და ევას გენეტიკური ნიშნებია და კიდე უჩვენე ხო აბა უჩვენე ეს კიდე აი ეს არის როგორ არის იცით აი მიგრაცია მოხდა ევრაზიიდან დაბრუნება ხდება კავკასიაში აფრიკაში და ეს ხალხი უკვე კვლევა ინგლისურ ენაზე ზოგი არის ევროპელს გავს, ანუ ნარევი, ზოგი კავკასიელს, აი ამან ისმიქნა და წარმოიდგინეთ თქვენ, აი ეს ნარევი ხალხია, ანუ ჩვენი გენი ჩავიდა აქ. ეს არის ქვისხანა. ეხლა მინდა უფრო სწრაფად წავიდე და ეხლა შემდეგი რა გვაქვს? შემდეგი გვაქვს თანხმოვანცი ხო, ეხლა რა ხდება? ეს არის ქვისხანა. წამოვიდეთ უკვე იმპერიოდში. რა ხდება? ენები შეიქმნა, რომელიც ასია განმარტებით. ნოსტრატული ენები. ამ ნოსტრატულ ენებში სხვათა შორის მაქს პლანკის უნივერსიტეტშია ეს კვლევები გასაჯეროებულია ინგლისურ ენაზე ინტერნეტში ძდებს. და რა ამ ნოსტრატულ ენებში ნახეთ რა ხდება აფროაზიული, ქართველური, დრავიდული, ევრაზიული, ინდოევროპული სადღაც შორს არის. იმიტომ მერე გეტყვით თუ ამაზე კითხვა იქნება ინდოევროპული როდის შეიქმნა ამაზე კვლევები. აღმოჩნდა რა ქართველური არის უძველეს ენებს შორის. და այս უძველეს ენებს შორის, აი აგერაა ბატონო, აი აგერ ვარ, აი ჩვენიდან წასულია. ეს არის დიდი კვლევის შედეგია. ანუ ჩვენ გვეუბნებია, რომ თქვენ ხართ პირველები ენის საწყისებში ხართ თქვენ, აი ეს არის კვლევის შედეგი. ანუ ნოსტრატო უძველეს ენებში ქართულია პირველი 15,000 წლის წინანდელი. ესე იგი ნიშნულოვანია ის რომ მიგრაციაზე დარწმუნებულთ ვიყოთ აუცილებლად გენეტიკური ნიშანი ჯეორია როგორც ადრევე გითხარით აუცილებელია ჯეორია უნდა იცოდეთ სვანებს აღმოაჩნდათ კიდევ
სხვა ნიშნები სხვათა შორის და რა ხდება J2-ის მამიშტოს ვამბობ J2-ას გარდა იყო კიდე J2A ეხლა რა ხდება ეს არის საქართველოს ტერიტორიაზე ჩამოყალიბებული ესეც ჩვენშია მაგრამ ეს წამოვიდა მახლობელი აღმოსავლეთიდან და მოხდა სვანეთში ანუ მთაში მოხდა ეს არის მამიშტო და როგორც მოგახსენეთ U6 აი ეს არის ეს ნიშნები არის როგორ გითხრათ მიმართულების მაჩვენებელი და იქ რო ვიყავით ჩვენი გენი რო იყო ეხლა რა არის იცით არის აი ეს გაშვერებულია ძალიან რომ ხმელთაშუა ზღვისპირეთში ვიყავით მართლა ვიყავით და არა მანამდე იყო ვიყავით იმაში რა ქვია კრეტაზე ვიყავით მაგრამ განსხვავებით მითოლოგიისა და ლეგენდებისა აქ არის ანთროპოლოგიაზე ლაპარაკი და გენეტიკურ ნიშნებზე გენეტიკური ნიშნებით ცნობილია რომ 19 ჩონჩხი აღმოჩნდა არა ეს მეზოლითია 19 ჩონჩხი აღმოჩნდა კრეტაზე და ხო აი ეს აჩვენეცა ხო აი ეს ვიჩვენე აი ეს ხო არა ეს კონკრეტული კულტურაც ხო აი ეს რო გითხარით კოტიას კლდე აი ეს წავიდა გენებში რომ მოგიყევით და კიდე ამასთან ერთად ისი უნდა ყოფილიყო აი ეს ვიჩვენე მადონა აი ეს არის გაყინული კაცი აი ეს ვიდი აი ხო აი 5000 წლის წინანდელი აქედან წასული 5000 წინა სკოჩოს გაყინულ ალპებში მოხდა ეს 5000 მეტრზე ალპებში მოხდა და აღადგინეს და ეს არის ანუ ამას აქვს ჩვენი გენი J2-ა აქ ოღონდ ამას არა J2-ია არამედ J-ია აი ეს უკაცრად აი როგორი რაღაცა არის და კოდურად რო უყურებ ამ სიტყვას J2 არ პირდაპირ ჯორჯი ამოდის და გიორგი მოდის ხო პირდაპირ გიორგის სახელი და ჯორჯი ანუ პირდაპირ ჩადებული ხო აი ხა უყურეთ თქვენ მეზოლითის პერიოდში არ მინდა ეს მეზოლითი კარგი ნეოლითის პერიოდი უმნიშვნელოვანესი ხანა ეს ის პერიოდია როდესაც ჩვენ გვაქვს მეღვინეობა და სასწაული მოხდა ჩვენში მიწათმოქმედება მესაქონლეობა მეღვინეობა კერამიკული წარმოება ერთბაშად მოხდა აი ესეთი კანონზომიერება არც ეგვიპტურ ცივილიზაციას აქვს და არც შუმერულ ცივილიზაციას ანუ წინაპირობა მე რომ ცივილიზაციაზე ვილაპარაკო რომ აი ესეთ ცივილიზაცია მაქვს ხო მე წინაპირობა ხომ უნდა მქონდეს არა არც შუმერებს არ აქვს და არც ეგვიპტელებს არ აქვს წინაპირობა არის ის რომ მე მქონდა მიწათმოქმედება მესაქონლეობა 8000 წლის წინანდელი კერამიკული წარმოება და აღარ ვამბობ იმას რომ ქრისხანაში მქონდა ქსოვის წარმოების ნიმუში 35000 წლის წინანდელი მაგრამ არ გვინდა ესა ეხლა რა ხდება აქ არის მინიშნული სად რა გავრცელდა სად არა ირა აი ნახეთ ეს აბა გვაჩვენეთ რა მეღვინეობა ჩვენი ქვეყნი იუნესკოში კი ბატონო მაგრამ რა არის და რატო არ არის აი გენეტიკური კვლევების შედეგი ნახეთ გენეტიკური კვლევის შედეგი 4 ჯიშზეა დედის შტოს 4 ჯიშზეა რაც მსოფლიოში ვაზის ჯიშებია 4-ზე განსხვავებით რქაწით ყველა ის რაღაცა ადაპტაცია გაიარა სხვადასხვა სახელწოდებებით არსებობს მაგრამ რქაწითელმა შეინარჩუნა თავის თავი ის გემოვნური თვისებები სხვაგან
ის რაც ჩვენშია ვერ მიიღო, სხვა მიწა ვერ მიიღო, ქაწითელი დარჩა ჩვენში. ანუ ქაწითელი, საფერავი, მესხური მწვანე და ჩხავერი. ეს არის ჩვენი 4. ეხლა ანუ როგორ არის, იცით, ჩვენ თუ არ ვიცით, რომ მე მქონდა აი ეს კულტურული მემკვიდრეობის დარგები, მე როგორ შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ძლიერი ვიყავი და ვიღაცა. არავისგან არა მაქვს. მიწათმოქმედების დამოუკიდებელი კერა გვაქვს. მეღვინეობა ხო ჩვენია. მესაქონლეობა, ალპური მესაქონლეობა გქონდა. კერამიკული წარმოება ისედაც იმან აიღო, ქვევრს თურმე არა ძერწავენ, არამედ აშენებენ. იმიტომ რომ ამხელა უზარმაზარი. ესეც ცალკე კვლევისაგანი აღმოჩნდა, რატო იცით, თვითონ თიხა უნდა იცოდე როდის ამოიღო, რომელ წერტილში ამოიღო, როგორ გააშრო, როგორ ერთმანეთზე დააწყო. უზარმაზარი კვლევებია. აი ეს არაფერი არ არის. აი იმიტომ თქვი რომ არ არის ისა მონოგრაფიულად არ არის შეფასებული, მაგრამ ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ადგა და აგერ ის არა ქვია, არა ჯერ არა ირა მეთქი, ჯერ არა. რას მეუბნება, როგორ არის, იცით, იუნესკოზე რო წავიდა, ირანი გვეპაექრებოდა და სომხეთი არენი და ირანი უფრო დაახლოებით ეს 3000 წლის წინანდელი. და როგორ არის, იცით, მე როდესაც ვიცი გენეტიკური კვლევებით, როდესაც ვიცი, ვეღარაფერი ვეღარ თქვეს. ვეღარაფერი ვეღარ თქვეს, იმიტომ რომ ქვევრს გეუნება, გენეტიკა გეუნება ვაზის ჭიშებზე და ასე შემდეგ. ამიტომ პირველობა დარჩა ჩვენში. ეხლა რა ხდება, მიგრაციები ხდება ნეოლითის პერიოდში. აი წარმოიდგინეთ თქვენ, სულ რატო დავდიოდით ასე არ ვიცი პირდაპირ. ხო და ისევ ნეოლითის პერიოდში მიგრაცია აღმოჩნდა ისევ აფრიკაში. აფრიკაში, U6. ხო დაგაჩვენეთ. არის U6, სვანებს აქვს დედიშლო, U6. U6 და რა? U6-ით აღმოჩნდა რა? აი ესენი გვიჩვენე მადონა ესენი არიან ბერბერები. ესენი არიან ბერბერები, იქ ვიყავით ჩვენ. ჩვენი დედიშლო აღმოჩნდა იქ და უფრო მეცად გეტყვით. უფრო მეცად გეტყვით ის რომ აი აქ აღმოჩნდა როგორი ისა, იცით, აი კვლევებია, ძალიან ღრმა კვლევებია, რომ ენა აინტერესებდა. ბერბერული აღმოჩნდა პროტობერბერებს ასე ეძახიან, რომ აი კულტურები რაც ჰქონდა ეს ეგვიპტის ცივილიზაცია წინა პერიოდამდე, სევილიის კულტურა, არა, კაფსიის კულტურა. კაფსიის კულტურის მატარებლები იყვნენ პროტობერბერები. ანუ ის რომ კიდე საძიებოა, ის რომ ეგვიპტე თავისით ჩამოყალიბდა და თავის ფესვებზე ესე აღარ არის. მიგრაცია მომცა აი ეს. და რა, ნახეთ რა ხდება? აბა გიჩვენე ეგვიპტური ცივილიზაციის სხვადასხვა კულტურები. ხო, სხვადასხვა კულტურებია. აი, სევილიის კულტურა, ანუ ცივილიზაციამდე სევილიის, ტასისის, ფაიუმის, კაფსიის, აი აქ. აი აქ. ვადანის კულტურა, აი აქ მიიღეს დასავლეთ ევროპის და რატომღაც სხვა ციხეა, იცით? აი, გააჭედილები არიან. აი, ევროპულ ინგლისურ ენას რო ვკითხულობ, კითხვები აქვს და ეჭედებიან. რატო იცით? ქართულ მასალას არ იყენებენ. აი ხა, ეს რომ გამოეყენებიათ ახლა ეს, მათთვის უფრო ადვილი იქნებოდა. ერთადერთი იმ ბუშმენებზე გამიკვირდა, რომ კავკასიურიც არისო, მსგავსებაო კავკასიურთან. ეს გამიკვირდა. ეხლა რა არის? აი ნახეთ რა ხდება? ის რომ ეგვიპტის უძველესი ადამიანი, კეხიანი ცხვირი, ეს არის ქართული ანთროპოლოგიური ტიპისაა. და რა? აბა კიდე გვიჩვენე? ესა? აი ეს. ტუტანხამონის დინასტიისაა ეს. ჯეორია. აი ამას. ამას აქვს ჯეორია. ფარაონ ეია. მოგეცნობა თქვი. ნახეთ, მსგავსებას ვერ ხედავ, კეხიანი ცხვირი და აი ეს ოალი.
ესე იგი ფარაონის დინასტიისაა ესა. აი ეს ჯეორია, ანუ მამიშტო ჩავიდა ეგვიპტეში. ეხა რაც შეეხება იგივე ნეოლითის პერიოდს. ჩვენ კიდე სხვაგან ვიყავით. აი, გიჩვენა ესე ვიკრეტა. ხო, აი, ნახეთ როგორ არის საქართველოდან მოდის ანატოლიის გავლით და გადავდივართ კრეტაზე. ეს არის ნეოლითის პერიოდი და იცით რა ვიცი ახლა რა გითხრათ, უნდა მიხედონ გენეტიკას, იმიტომ რომ ამდენი ლეგენდაა ეს ყველაფერი, ის რომ ჩავიდნენ კოლხეთის და ასე შემდეგ, ლამაზი შეფუთული ლეგენდაა. ნეოლითის პერიოდში ჩავიდნენ. ჩვენი გენი ჩავიდა იქ ნეოლითის პერიოდში. 19 ის ნახეს რა ქვია. და როგორი ვარიანტი, იცით მე ჩემთვის ვფიქრობდი მე, აი რა გზით უნდა ჩასულიყვნენ. აი ეს არის კრეტა. ეს არის კრეტა. ან ამ გზით, ან აი ეგეოსის კუნძულებზე როგორ გადადიან და ჩამოდიან საბერძნეთში და იგივე ეგეოსის კულტურები შეიძლება მოხვდნენ კრეტაზე. ეს არ არის აღწერილი, მაგრამ ნუ ეხლა ჩემთვის აი ეს არის კრეტა, გვიჩვენე კრეტა და ეს ქალბატონები მინოსის პერიოდის და რა. აქ 19 ჩონჩხი იქნა აღმოჩენილი და დადასტურდა, რომ მინოსის პერიოდის ადამიანები არიან ნეოლითის მოსული შთამომავლები, ანუ იქ დარჩენ და კვლევა, რომ მინოსის პერიოდის მინოსის პერიოდის ადამიანები ლაპარაკობდნენ არა ინდოევროპელ ენაზე და ინდოევროპელების მოსვლა შედგა უფრო გვიან შედგა ისევ ანატოლიის გზით. ნუ ეს კიდე ინდოევროპული ეჯახი კიდე არის ამაზე კვლევები და აი ოდიტრიას მონასტრის მონაცემები. ხო, აი გვიჩვენე? ხო, აი ნეოლითის მამიშტო ჯეორი, დედიშტო, აი ნახეთ უსამი. ხოლო შევთანხმდით ჩვენ 7 არის უსამი. შემდეგ ბრინჯაოს ჯეორი, ისევ დედიშტო 5 ავე. და სად ნახეს? ოდიტრიას მონასტერში 39 ჩონჩხი 69. ანუ როგორ აიცით, ძვლოვან მასალას ვერაფერს, ანუ იქ ვერაფერს ვერ მოუძებნი. ის იმდენად მტკიცებულებაა, რომ იქ ლეგენდა და მითი უკვე ძალიან ყოველთვის მოსასმენია, მაგრამ რეალობასთან იმიტომ არ ვარ ჩვენ ჩართული, ჩვენი მასალა არც ერთ საერთაშორისო მიმოქცევაში არ არის. იმიტომ რომ ვარ ჯერ კიდე ლეგენდებზე და მითებზე გადასული. აი ეგ არის. აი ეს რაც აი ახლა თქვენ წარმოგიდგენთ, ეს არის ყველაფერი ინგლისურ ენაზე. მაგრამ თუ ეს მე ვიცი, აი ეს სვანური, მე მივხვდები რომ ახლა. აი ეს არის. ეხლა ანუ ეს არის ანუ ხმელთაშუა ზღვისპირეთი. ეხლა კიდე რა არის? ჩვენი ძალიან დიდი ის არის, რა ქვია, ცნობის მოყვარეობის შედეგი. ვიყავით თუ არა დავუშვათ ქვევით მახლობელ აღმოსავლეთში. გენეტიკური მასალა გვეუბნება იმას, რომ მიწათმოქმედება რომ დაიწყო სადღაც უფრო ადრე სხვათა შორის. ჩვენთან 8000 წლის წინანდელია, უფრო ადრინდელია სირია-პალესტინის არეალში, ანუ ასე ქვია ნაყოფიერი ნახევართვარე. ეუპედია არის ძალიან საინტერესო და აი ყოვლის მომცველი გვერდია, ეუპედია ინგლისურ ენაზეა, აი იქ არის მითითებული, რომ მიწათმოქმედება რო დაიწყო, ჩვენი გენი ჯეორი იყო იქ იყო. ეხლა კიდე ავიდეთ წინ, ავიდეთ თვალსაჩინოებისთვის. ეხლა რა არის? აი ეს არის წინა აზიის სივრცე, სადაც წინა აზიის სივრცე და როგორ არის იცით? აი ესეა ძველ მასალებში, რომ წინა აზიის სივრცეში რა თქმა უნდა შედიოდა თურქეთის ტერიტორია, სირია, პალესტინა, ირანი, ერაყი და ეგვიპტე და კავკასიიდან მხოლოდ სამხრეთი კავკასია.
ანუ იმიტომ რომ გამყინვარება რო იყო, გამყინვარება, ამიტომ ჩვენგან წასულები არიან, ესენი არიან ჩვენგან წასულები და ამიტომ წინა აზიის სივრცეში რაც სიახლე ხდებოდა, ამაში ვიყავით ჩართულები ჩვენც. იმიტომ რომ რატომ? ჩართული რატომ ხარ? ჩართული ხარ, რომ უნარები გაქვს. მიწათმოქმედება, აი ეს ყველაფერი ჩაიტანე შენი. იქ ჩვენი კლიმატური პირობები, ჩვენი მთა თუ გინდათ, მთა, იმიტომ რომ მესაქონლე ტომები უდიდესი ვინც იმუშაობდა შტოლნერი, აი გამიკვირდა კი არა რომ აი ისე განსაკუთრებულად იხილავს კავკასიას და მინიშნება აქვს სხვათა შორის იმაზე რა ქვია მესაქონლე ტომებზე, მესაქონლე ტომები რატომ იცით? აი ჩემმა მეგობარმა მიანიშნა ჩემმა კლასელმა რომ რატომ მთაში ნახესო წიაღისეულიო. იმიტომ რომ მთაში უფრო ჩანს და ბარში საბადო არ ჩანს. საბადო უნდა მოიძიო, ანუ ეს ყველაფერი რთულია და მაღლა ანუ მეტალურგია იმიტომ მოხდა ჩვენთან ასე ძლიერად, რომ აი ქონდა საბადოების გარდა, ქონდა აი სწორედ ალპური მესაქონლეობა. გადავდივართ ახლა შემდეგზე. აბა შემდეგი აი ეს არის ჩვენი სათაყვანებელი მტკვარ-არაქსის კულტურა და რატომ ახლა ვეგეცვით. მტკვარ-არაქსის კულტურა მონიშნულია ასე, ხო ხედავთ, აქ შავიზღვისპირეთი არა. ეს რუკა გასასწორებელია, იმიტომ რომ ახალი აღმოჩენებით აქ უდიდესი რაღაცა ხდებოდა. მტკვარ-არაქსის ხედავთ საჩამოვიდა? ნახეთ რა ხდება. გარდა ამისა, აქაც მოიძებნა, აი ამ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს რუკა არის მე-20 საუკუნეში გაკეთებული, ეს უკვე აღარ ვარგა. აქაც ვიყავით, იმიტომ რომ შავიზღვისპირეთში არ არისო. და აქაც ვიყავით, ერაყის ტერიტორიაზე აქაც ვიყავით. ეხლა მტკვარ-არაქსის კულტურა, ეხლა როგორ არის, იცით, სულ გვაქვს ჩვენ ვიყავით თუ არა შუმერებში, განსაკუთრებით სვანურთან მიმართებაში მოხდა ეს ყველაფერი სიტყვების თანხვედრა და ასე შემდეგ. ჩემთვის აი ის რაც მე მოგახსენებთ, ის რომ კულტურული მემკვიდრეობის დარგები მქონდა, შუმერს არა. მე მტკვარ-არაქსის პერიოდში გავაკეთე ის, რაც საერთოდ თვითონ შტოლნერი მე რა არაფერი. ხო და შტოლნერი არის თვითონ გაოცებული, რომ აი როგორ მოხდაო, ან რანაირად მოახერხეთ ეს ყველაფერიო. და აი მიჩვენე ირა მადონას მერევა. აი ეს არის რატომ ვართ მეტალურგიაში ასე ძლიერი. კავკასიონის ქედი და მცირე კავკასია და შუაში ვართ ჩვენ, ხო? კავკასიონის ქედი, მცირე კავკასია. და კიდე რა? აი ეს ალპურ ჰიმალაურ ზოლში არის კავკასიონის ქედი. ეს არის განმაპირობებელი ფაქტორი, იმიტომ რომ კლიმატურ ცვლილებებს იწვევს სწორედ ეს. აი ეს ზოლი შეიქმნა ძალიან ადრეულ პერიოდში და ჩვენ აქ მოვიკავავთ და აქ დავსახლდით. აი ეს არის ჩვენი სიძლიერე, ძალიან დიდი. და კიდე სიძლიერე კიდე რაშია იცით? აი რა მოხდა ჩვენში, მოცადეთ აქ როგორ არის? ხო, ჩვენი სიძლიერე რაშია? ჩვენ მონაწილე ვართ პროვინციები იყო ეს მეტალურგიული პროვინციები. მეტალურგიული პროვინციები, კარპატული მეტალურგიული პროვინცია, ეს შავიზღვისპირეთშია, ჩვენ აქ ვართ. შავიზღვისპირეთშია, მაგრამ ამ დროს რომ და ბულგარეთში აღმოჩნდა ყველაზე გიჩვენე მადონა ბულგარეთში აღმოჩნდა ყველაზე უძველესი 6000 წელი არა საწახვედი აი ეს ნახეთ აი ეს ამ ჩონჩხში აღმოჩნდა ჯეორია აღმოჩნდა ეს იმიტომ რომ შავიზღვისპირეთში იყავი და იყავი მაგრამ მე არ ვამბობ რომ ეს ჩვენი კერა იყო იქ მონაწილე ხარ ამაში ეს არის 6000 წლის წინანდელი 6 საყდრისი 5000 წლის წინანდელია ეხლა რა ხდება ჩვენში რა ხდება
აბა შემდეგი ნახოთ. შემდეგი ეს არა. ხო, აი შემდეგი რა? რა თქმა უნდა საფრთხესი. რა თქმა უნდა საფრთხესი. აბა დავიწყოთ საფრთხესი. ხო, ხო, აღარ ვიჩვენე საფრთხესი. ხო, აი ეს ვიჩვენე მაინც რა, ცოტაზე ვითადე. აი ეს, რომელიც აღარ არის. ეს არის გვირაბებში. აი როგორი გათვლილი იყო ჰაერის. ჰაერი იქ უნდა ემუშავა, კაცო. ხონდა იყო სტოლერის იმის რომ 30 მეტრი ჩასულიყო. ვერ მოხერხდა. ნუ ოქრო უნდა. აი ეს არის აფეთქებული. აი ეს არის ხო საუბარი. აღარა. და კიდე რა? ჩვენი მართლა დიდი განძია ის რომ ჩვენ მქონდა სამთო მეტალურგია. აფხაზეთი, სვანეთი, რა თქმა უნდა, გვერდით რა ქვია? რაჭა. ანუ ერთი სისტემაა, ტყუილია მაგი. ამით უნდა ვისარგებლოთ, რომ ჩვენ ერთი სისტემა გქონდა. ამაზე ხმას არ იღებენ, კაცო. რატო არ იღებენ, კაცო? აფხაზეთის ტერიტორიაზე ქართველი არ იყო. აბა რანაირად იქნებოდა? სამეცნიერო კვლევებია გამოსაყენებელი, აი ეს არის ჩვენი დიდი სამთო მეტალურგია გქონდა. უდიდესი მნიშვნელობის ფაქტორია სამთო მეტალურგია, იმიტომ რომ რატო? მესაქონლეობები და კიდე რა? მეტალურგია იმ შემთხვევაში იქნება საწყისებში, როდესაც ჩვენ გაქვს გამადნობის უნარი და ჩვენ ხომ გქონდა კერამიკული წარმოება, უფრო ადრეული. აი ნახეთ როგორ არის, ანუ ზომიერება მოხდა. ის კი არა რომ ნაგლეჯად. აი აქ ერთი რაღაცა მოხდა, მე აღარაფერი აღარ ვიყავ. 8000 წლის წინ უკვე მქონდა მეღვინეობა, კერამიკული წარმოება, იმიტომ გამოწვა ვიცოდი. და გადმოვედი მეტალურგიაში. მეტალურგია გამადნობელის ქურების საჭიროა, ცეცხლი უნდა იცოდე, როგორ ურთულესი ტექნოლოგიური დარგია მეტალურგია. და კიდე რა? ჩვენ როგორ არის, იცით, აი ჩვენ რა თქმა, ხო, აი ეს მოცადე აქ არ არის. ხო, არის, გაგიგებული. ხო. რაზეა იცით ლაპარაკი? ვთამამობ, მაგრამ ვიტყვი ამას, რომ კავკასიური ცივილიზაცია არის პირველი. არა შუმერი, არა ეგვიპტე, არამედ ყველა მონაცემები ეს არის პირველი ცივილიზაცია. იმიტომ რომ ცივილიზაციას სჭირდება წანამძღვრები. წანამძღვრები გვაქვს ჩვენ. არც შუმერს აქვს და არც ეგვიპტეს არ აქვს. წანამძღვრები. ჩვენ არავისგან არაფერი არ აგვიღია. ჩვენ ტერიტორიაზე მოხდა ჩამოყალიბება ამის და მთელი რიგი ეს არ არის უბრალოდ არც ლეგენდა რაღაცა, არქეოლოგიური მასალა, გენეტიკური მონაცემებია და ასე შემდეგ. ამიტომ როგორ არის ცით და კიდე რა ცივილიზაციაზე რო ვილაპარაკო, უნდა გქონდეს დამწერლობის ნიმუში. აღმოჩნდა. კვარარაქსის პერიოდის, ანუ კვარარაქსის პერიოდში მოხდა სწორედ კავკასიური ცივილიზაციის ჩამოყალიბება. ეს როგორ არის ცით არ არის თამამი გამონათქვამი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ყველა მონაცემები გვაქვს ჩვენ, ამას სჭირდება დამუშავება. თუმცა წამული წინააღმდეგები რა თქმა უნდა ჩრდილოეთ კავკასიელები, იმიტომ რომ ყველაზე უძველესი ჩრდილოეთ კავკასიიდან არის დაღესტანი და დაღესტანი პირველი რაც ავიდა ჩვენგან ეს მოხდა დაღესტანში. ჩვენი ანუ რაც მოხდა კიდე მოაზროვნე და კიდე სხვა ტიპის ადამიანი. ამიტომ გრაკლიანის დამწერლობასთან რა მიმართება? გრაკლიანთან რა მიმართებაშია ესა? გრაკლიანის მაღარო მიმანიშნებელია იმის, რომ შენ გქონდა ცოდნა. რაღაცა ქვია, მაგშეიდერის ცოდნა გქონდა, მათემატიკის ცოდნა გქონდა, ასტრონომიის ცოდნა, გამადნობელის ანუ გამადნობა იცოდი. ეს ხო კომპლექსია. ეს მხოლოდ ის არ არის, რომ ამოვთხარე ბალიჩი, იქვე ბალიჩი, ისინი რა ქვია, ამოღებული იქიდან, ამოღებული ეს ოქრო ამოხონდა და ბალიჭებში ხდებოდა იქვე სასაფლაოებია და ასე შემდეგ. როგორ არის, იცით, არის რაღაცა, რომელსაც წყალი არ გაუვა.
წყალი არ გავა და ამაზე კიდე ამას რაღაცნაირად ჩვენ შემდეგი თაობა კიდე მეტად ხა კიდე რა არის იცით აი მტკვარ-არაქსის პერიოდში მოხდა ისევ ჩვენი აი ეს არის ანატოლიაში იმაში ხო ანატოლიაშია კავკასიური ბელადი ასე ქვია და ჩვენი ოქრო არის აქ ეს არის საყდრესის ოქრო საყდრის ოქროა და კიდე რა აღმოჩნდა ირანის ტერიტორიაზე ჩვენი და ზუსტად აღებულია სინჯი აღებულია წააღებულია ჯავახეთიდან უფრო გვიან პერიოდში ანუ საყდრისი არის მამამთავარი ყველაფრის საერთოდ მეტალურგიის მამამთავარი არის საყდრისი და მინდა გითხრათ აი ეს ყველაფერი არ ვამბობ იმაზე რომ მსგავსება ეს კიდე ცალკე საკითხია მაგრამ გეტყვით იმას რომ სვანურში ამაზე ინტერნეტში დევს არის მსგავსებები მიუხედავად იმისა რომ შუმერული ცივილიზაცია მოგეხსენებათ რომ ჩაანაცვლა სემიტებმა ანუ ეს არის აფროაზიული განშტოება სემიტები გადმოვიდნენ და აფრიკის ანუ შუმერების ტერიტორია და ეს ყველაფერი დაიპყრეს და მათ განაგწეს იმიტომ დღეს შუმერებზე ნაკლები ინფორმაცია აქვს მაგრამ ჩვენ გარეშე შუმერული ვერც ისა ლურსნული დამწერლობის ნიმუშები ვერ ამოიკითხება იმიტომ რომ ენა არიციან რაღაცეები გაშიფრეს ანუ ენა ანუ ლურსნული დამწერლობის ტექსტი გაშიფრულია მაგრამ გაშიფრულია სემიტურზე მაგრამ შუმერული ენა ვერ გაშიფრეს იმიტომ რომ სემიტური არ არის ის მტკვარ-არაქსის გავრცელების შედეგია ამიტომ როგორ არიცით აი მიდი აწიეთ ცოტა ზემოთ ხო აი მითანის სახელმწიფო მქონდა თუ არა ჩვენ დავუშვათ იმ პერიოდში როდესაც შუმერი აღარ არსებობდა არის თუ არა ჩვენი კვალი მითანის სამეფო აქ არის თამუღრილი ქართული ტომები ეს არის როგორ იცით აი ნახეთ აქ ჩვენ ვართ ახლა ვართ ჩვენ ეს არის ირანის სადღაც ჩრდილოეთი მითანი აი აქ მითანში თავს იყრიდნენ ხურიტები რომელიც არიან ქართველური წარმომავლობის ხურიტები აქ იყვნენ ქალდები და სუბარებიც აქ იყო თავმოყრა მათი თავმოყრა იყო აი რა არის იცით აი მაგრამ საქმე იმაშია რომ ისინი რაღაც იმ სივრცეში მოხდნენ გვიან პერიოდში მოხდნენ მათი აი ეს გაუშიფრავია ეს მაგალითად აი ეს არის გაუშიფრავი ეს არის მითანის წარწერები მაგრამ გაშიფრული არ არის ენა ვერ გაიგეს როგორ გაიგებდნენ ენას ანუ ეს მინდა ვთქვა რომ ჩვენს გარეშე ჩვენი მოცემულობის გარეშე რომელიც პირველ რიგში არის კულტურული მემკვიდრეობის დარგები და არის აი ეს მონაწილეები რომელიც უძველეს სვანებში აღმოჩნდა ისე მსოფლიო მეცნიერება წინ ვერ წავა და დღევანდელ დღეს ჩვენ ვართ აი ამ პირობებში რა პირველად წარმოგიდგინეთ ეს თქვენ და წარმოიდგინეთ ინდოევროპულ ენებზე რომელზეც საუბარი იყო ნოსტრალგიურ ენებთან დაკავშირებით 13 სახელმწიფო იყო ჩართული კვლევებში 84 მეცნიერი და დადგინდა რა ინდოევროპული ენობრივი ოჯახი ენები კი არა ენობრივი ოჯახი ჩამოყალიბდა სამხრეთ კავკასიის სამხრეთ ტერიტორიაზე ანუ ის მსგავსებები რაც ინდოევროპულ ენებშია ჩვენს მიმართებით ჩვენიდან წასულია ასე რომ ძალიან დიდარი ხალხი ვარ გასანანია და აი მართლა აი ყელში მებჯინება რომ აი ეს ყველაფერი არიციან ჩვენმა ახალგაზრდებმა კი ხარ დაუშვათ ამის რეალი გაქვს რომ ევროპელების და ასე შემდეგ
კავკასიაა ჩვენი სამშობლო და ვართ ერთადერთი შეიძლება ერთადერთი დღეს სადაც დავიბადეთ იქ ვცხოვრობთ ეს უდიდესი განძია და არ ვიცი ამის იქით რა უნდა მოხდეს მაგრამ ერთია რაღაც ხალხმა ირან შეძლო უძველეს შრეში ჩასვლა ეს არის სვანური საწყისები აუცილებელია ეს ჯერ არ გაკეთებულა უნდა მოხდეს ლექსიკური ფონდის შექმნა ანუ ჩვენ გჭირდება ფშაური ხევსურული ანუ თა ინახავს ის კი არა რომ მე ვაფეთ თუ გურული ვარ რა არაფერი ხო და თა ინახავს სიძველეს ჩვენ გჭირდება ლექსიკური ფონდის გაკეთება და უფრო მარტივდება იმით რომ ქალბატონმა ირამ შეძლო ის რომ ძველი არა მარტო საკომუნიკაციო მეტყველების არამედ ის გარდამავალი რაც სვანურში მოხდა რომ ხმოვნის ჩართულობით აღმოჩნდა ქართული უკვე ეს ნიშანია იმის რომ ჩვენ შეგვიძლია შედარებითი ის გავაკეთოთ თავარია აი ეს ხალხი მოვიზიდოთ ამიტომ ჩემი თხოვნაა დიდი ბოდიში ასე ცოტა ისე რომ გეუბნებით ყველაფერი არის რაც მოგიყევით არანაირი ლეგენდა არ არის სამწუხაროდ ეს არის ინგლისურ ენაზე სამწუხაროდ ეს არ არის საზოგადოებისთვის ცნობილი და რამტომღაც ქართული მეცნიერები რომელსაც ბერკეტები აქვს და რაღაცის გაკეთება შეუძლია ამისი ნაბიჯიც არ არის ნაბიჯი არ არის ის გადაწყობილი მეც გენეტიკაზე უნდა წარმოვიდგინო მოხსენება მე ვარ მადონალი პარტერიელი ბიოლოგი ვარ მაგრამ ცოტა გახანძრდა და თან არის კიდე რაღაც საკითხები რომელიც კიდე ხანძლებ ასე ვთქვათ დამუშავება საჭიროებს და აი ქალბატონმა მარინამ რას თქვა ეს ყველაფერი აბსოლუტურად გენეტიკის საფუძველზეა ანუ აქ მართლა არც მითია სადმე გამოყენებული არც ლეგენდა ეს არის ევროპელი მეცნიერების მიერ გენეტიკური კვლევების ქართველური გაყოლება ასე ვთქვათ ქართველები გააყოლენ ამ გენეტიკურ ხაზს და მივაგენით ამას ქალბატონ მარინამ სწორი თქვა რომ თვითონ ისინი ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს სვამენ, რომლის პასუხის გაცემაც მარტო ჩვენ შეგვიძლია. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ეს და მათ არ იციან, არც სვანური იციან, არც მეგრული იციან და სამწუხაროდ არც ქართული. ამიტომ აი ეს კომპლექსური კვლევა ენათმეცნიერებაში მარტო ენათმეცნიერების საქმე არ არის, აქ აუცილებლად გენეტიკა უნდა ჩაერთოს, ანთროპოლოგია უნდა ჩაერთოს, ხო მართალი ვარ. და აი თუნდაც იმ პეიგერის კვლევები, რომელსაც ჩვენ მეცნიერება რატომღაც სურდა შეაქციეს, 80 მეცნიერის მიერ იყო გაკეთებული. ეს არ იყო მარტო პეიგერის კვლევა, სადაც ასევე ჩართული იყვნენ გენეტიკოსები. და მე პირდებით რომ ამ კვლევას აუცილებლად გავაკეთებ, იმიტომ რომ არ მინდოდა ესე სახელდახელოდ ყოფილიყო ეს და მინდოდა ცოტა ღრმა და ხანგრძლივი მოხსენება გამეკეთებინა და ისე როდესაც ეს ცოტა ქალბატონმა არის ხელავდა ცოტა წავიდა უკან წამოვიდა მაგრამ იცით როცა წიგნი დაიდება ამისი თქვენ ნახავთ როგორი სტრუქტურირებული სუსტი და აბსოლუტურად მისაღები მონაცემებია აქ არანაირი გადაცდომა არსად არ არის აქ არ არის მითები და ლეგენდები აქ არის გენეტიკა არის აბსოლუტურად ზუსტი მეცნიერება რომელსაც ვერაფერს ვერ გამოაყარებ და ვერ გადაუხვევ, იმიტომ რომ არის მონაცემი. ირას ძალიან დიდი მადლობა. ირამ უდიდესი მოგვეხმარეთ, მოგვაძებნინეთ ის ხალხი, ვინც იცის ძველი ენები რა, მოგვეხმარეთ, ნუ ჩვენ რატომღაც ერთხელ მოხდა რომ გავაჟღერეთ მსგავსი რაღაცა და მოხდა ისე რომ ვითომ ვიღაცა არანაირი პროექტი ვინ წამოვა ამაზე ხალხო ნუ აი ლოგიკა სად არის ვასწავლიდე რომ ქართულიდან წარმოიშვა მეგრული და სვანური და აღმოჩნდა რომ პირიქით ქართული სულ ბოლო განვითარების საფეხურია თავიდან იყო სვანური მერე მეგრული გამოიყო და ბოლოს ქართული ჩამოყალიბდა მეგრულამდე იყო ზანური და წკაცმარი ზანური და მერე მოხდა განშტოება ნოლიდან ვიწყებთ ხალხო ნოლიდან მოგვეხმარეთ იქნება მოგვეხმარეთ ჩვენ გჭირდება ლექსიკური ფონდის შექმნა
იმიტომ რომ ეს ყველაფერი როგორ არის ჩვენ თუ არ გავაკეთებთ მორჩა გავგება ეს ახალგაზრდები რო არიან იმიტომ არიან ტყეში აქვს თვალი იმიტომ რომ უნარები არიციან საკუთარი უნარები ეს რაც ჩამოთვალე მეღვინეობა ეს მეტალურგია ეს ხო ტექნოლოგიური დარგებია ეს ხო ცდების შედეგია ეს არ არის უცე უზარმაზარი ცივილიზაცია იყო აი ძალიან განადგურებული და ამიტომ შეკითხვები შეიძლება ალბათ ამ სამულეებითა თქვენ რაღაც ბრძანეთ გენეტიკური კვლევები ან ვაზრობ სამი საფუძველი შესაძლოა რომ გამრავლება თვევიდან ზევით არავინ არ იბრძოდა სვანეთი და ზევიდან დაიწყო ქართული რტომების განაშენიანება დანარჩენ კავკასიაში არა, უბრალესი არ არის, იმიტომ რომ სვანები ისინი ვანები იყო და ეს ვანური ცივილიზაცია ძალიან იყო განფენილი, მარტო სვანეთში არის. მაშინ მის ვანური, ანუ სვანი, მუშვანი. ეს არის ვანური ცივილიზაცია, რომელიც თურქეთშიც იყო, სომხეთშიც, საქართველოშიც, ანუ ეს ძალიან დიდი ცივილიზაცია იყო, ესე მარტივად არ არის. ვის თქვა მინდოდა, ეს რომ სვანი რო ყავდა, ჩვენი სვანები, ხო შუმერებზე ძროები არიან, თან შეურებული აქედან წასულია. ამიტომ კავკასიური ცივილიზაცია თვალითქვა. იკეტება ყველაფერი. კავკასიური ცივილიზაცია პირველი. აი ეს არის თავარი. აი არგუმენტი არის უამრავი. კულტურული მემკვიდრეობის დარგები და გენეტიკა. მერე გაიხსნება შუმერი, მერე გაიხსნება ეგვიპტე. ნაბიჯ მიყავხარ გენეტიკას, აი გათხრების შედეგად მოყვებული მასალის გენეტიკური ანალიზი კეთდება, თარიღი დგინდება და პირდაპირ აავლებ ხას აიდან საგნებია. ძალიან მარტივია. ხავდო ძალიან დიდი მადლობა და მოგვეხმარეთ. მოხმარება წეღა თქვენ ბრძანეთ უკაცრავად რომ ქართველი მეცნიერები ამ საკითხთან აბსოლუტურად ინტერესში საერთოდ აღარ არიან და მე ძალიან მაინტერესებს ეხლა იმდენად ძალიან ისე რიტორიკულ კითხვა რატომ აი რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ მე ძალიან მარტივია ალბათ ყველას გაუჩნდებოდა ამისი ორი მიმართულებაა დღეს მეცნიერებაში ერთი არის პოსტსაბჭოური და მეორე არის ლიბერალური მორჩა ეგ ასო არც ერთი ვარგა და არც მეორე ინსტიტუტები დაიხურა კათედრები მეცნიერებას არავინ ინსტიტუტები არ არსებობს ინსტიტუტები დაიხურა ხო მაგას ვამბობ სწორედ რა ამიტომ ამ ახალგაზრდას უჩნდება ისეთი ტენდენცია უკვე ახალგაზრდებში რომ წავიდეს იქ სადაც იქნება ფული ხო და მეცნიერებაში არავინ აღარ მიდის და ეს არის ჩვენი ტრაგედია. რომ ჩვენ შეგხვდებით რომ სამი მეცნიერებათა აკადემიის წარმომადგენლებს რა გვაქვს ეს ხობრებს ეს მასალა ინტერნეტში საზღვარგარეთში თქვენ აკადემიაში დებს ეს ხობრია მეთოდი დახურული არ არის შეგიძლიათ დაფინანსება არ აქვს ჩვენ რა დაფინანსება მოხდა რა დაფინანსება ნერონი აღარ ნერონია ეს ხო აი ხობრია სახუმრად ვამბობ ამას უწევდა სვანა ხუმრობა არ იცისო ხუმრობა კი არ იცის სვანს აქვსო მარტო სვანებსაც ქართულ ტომებში შემორჩენილი ღვთაებრივი ბუნება ანუ როგორ რასაც ეუბნები ღმერთთან ესე ყოფილა იმას იგებს ისე ღმერთთან არ არსებობს დინებაც არ არსებობს და როდამის ესე შეკითხვა უკვე ეს ხურუმების ენა იყო ხო და რა მინდა ის თქვა მინდა იცით რომ სვანს ხო ბუდიში სვანსო ღმერთს რასაც ეუბნებიო ხო ისე ჯერა იმიტომ გიჯერებს სუფთა ბუნება ასევეა სვანის საებრივი ბუნება აქვს პირდაპირ ისმის რასაც ეუბნებიო და იმას ის რაზროვნება და ეს ქვედა სხვადასხვა ერთ-ერთი ძალიან ცნობილია ესეთმა ფერმაც აი როდესაც მოხდა უკაცო სვანეთში სტიქიური უბედურებები და მასიურად მოხდა სვანეთის ჩამოსახლება ამ თემაზე ვსაუბრობთ მის კითხა რომ ეს მერეთის განყოფილება არის მაგრამ შერევა გენეტიკა სვანები არიან რომ სუფთა ფსიქიკის ხალხია რა და ამას იცით აი მე გენეტიკოსი ვარ ზუსტად ვიცი ეს რას ნიშნავს შერევა რომ არის შემდეგ მოხდება დელოდე და უფრო უნდა გაფართოვდე ხალხო რა აი სულ ამაზეა საუბარი რომ ეს მეცნიერებს არ აქვს დაფინანსება ვერაფერს არ არის ხალხო საჭირო მონდომება და შრომა
როგორ არის დიდი მადლობა ბოგდანები. კითხვები შეიძლება მე ახლა ბოდის ვითხოვ, ყველას მოგესალმებით, სვანებო ძალიან მიყვარხარ. ჩემი სიყვარული თქვენ დაბი შეიძლება ფარტომას დაბი დავიყოს, მაგრამ ცნობილია. რაღაც პირველ რიგში მოგესალმებით ქალბატონო მარინა, მადონა, ქალბატონო, მადლობა სამჯერ გაჟღერდა მეგრუ და მადლობა თქვენს. თქვენთან ოღონდ არ გამდიდრდა ძალიან მორჩილესაც ხო. ისმინე თავიდან ბოლომდე და ამ ხნის განმავლობაში სოხური კულტურა და საერთოდ ვანის და აჭარაშიც არის მეტალურგიული აღმოჩენილი ძველი კოლხეთის და რატომ ახსენეთ ერთხელ ძველი რა დავაგეთ თქვენ არ გიხსენებია პარარაქსის კულტურა არის სუფიათა სიტრის მაცალე შავი ზღვის ბოდიში დაასრულეთ კითხვარი გავიგეთ რა შეგვა შავი ზღვის პლეტია მაგსენეთ აჭარაში ყველაფერი ეს ლაზ სამაგალო ვიან ბოდრო ვიან პარარაქსი არის პირველი ეს ენები ერთად უნდა ვადიდეთ, ერთად უნდა ვადიდოთ რას ნიშნავს? ყველანაირად იქნება ერთად უნდა იყოს ლაზმებრული და სვანური. ჯერ განური მიხარი, ჩვენ ენები ერთად უნდა განური იყო და